23 თებერვალს კი სოჭის ოლიმპიადა დასრულდება, რა ფუნქცია ექნება ქალაქს სპორტული თამაშების შემდეგ. ამაზე მსჯელობა აქტიურად მიმდინარეობს. ბლუმბერგის ცნობით, მხოლოდ ოლიმპიური ობიექტების შენახვა მოსკოვს უახლოეს წლებში 7 მილიარდი დოლარი დაუჯდება. ტურისტული და საკურორტო ქალაქის სპორტული ცენტრი თუ აზარტული თამაშების ზონა. ოლიმპიური ქალაქის მომავლის პერსპექტივებით სანდრო ჯუფალაკიანი დაინტერესდა. სოჩი ოლიმპიადის შემდეგ მსოფლიო მნიშვნელობის კიდევ ორი სპორტული ღონისძიების გამართვა იგეგმება. 2018 წელს ქალაქი ფერბურგში მსოფლიო ჩემპიონატის თამაშებს უმასპინძლებს. მიმდინარე წლის ოქტომბერში კი ფორმულა 1-ის გრან-პრის გათამაშებას. თუმცა რუსეთის სპორტული დედაქალაქის სტატუსი ოლიმპიურმა ქალაქმა შესაძლოა ვერ შეინარჩუნოს, იმის მიუხედავად, რომ სტადიონებში ბიუჯეტიდან მილიარდობით დოლარი დაიხარჯა. სპეციალისტები და გულშემატკივრები ვარაუდობენ, რომ სპორტული ობიექტების ნაწილს ოლიმპიადის შემდეგ დანიშნულების მიხედვით აღარ გამოიყენებენ. 75% объектов олимпийских. ოლიმპიური ობიექტების 75% აშენებულია ისე, რომ მათი დემონტაჟი და სხვა ადგილებში გადატანაა შესაძლებელი. ისეთ ადგილებში, სადაც მათი მუშაობა მომგებიანი იქნება. Более, как говорится, прибыльные участки, скажем так. ინტერნეტ მომხმარებელთა ნაწილი კი პარალელებს სოჩს და სარაევოს შორის ავლებს. ბოსნიის დედაქალაქში 1984 წლის ოლიმპიადის სპორტული ინფრასტრუქტურა ამ დროისთვის ასე გამოიყურება. Я думаю, что спорт останется. Он и до этого был. ალბათ სპორტი დარჩება სოჩი, ადრე ხომ იყო. უბრალო ხალხი უნდა ჩამოდიოდეს სასრიალოდ. ჰოკეიც იქნება ალბათ და ის სხვა სპორტულ ობიექტებსაც შეეხება, არ ვიცი, არ ამგონია. ახალი არტეკი ოლიმპიადისთვის აშენებული სასტუმროების და სახლების გამოყენებას საერთაშორისო ახალგაზრდული ბანაკის მოსაწყობად ხელისუფლებას კომუნისტები სთავაზობენ. ყველაფერი, რაც აშენდა, ქალაქს მოხმარდება ახალგაზრდებს და არა მარტო ახალგაზრდებს. ბანაკს რაც შეეხება, არ ვიცი, სხვა დროა მაინც. გახდება თუ არა სოჩი მეორე ლას-ვეგასი ეს მოვლენათა განვითარების კიდევ ერთი სცენარია. აზარტული თამაშების ზონად ქალაქის გარდაქმნის შესაძლებლობაზე მთავრობის წევრები საუბრობდნენ, თუმცა საბოლოოდ ვლადიმერ პუტინს იდეა არ მოეწონა. რუსეთის პრეზიდენტი მხარს სოჩის ტურისტული პოტენციალის განვითარებას უჭერს. შიდა ტურიზმის განვითარების ამ პროექტის ფარგლებში ფული ძირითადად ინფრასტრუქტურის განვითარებაზე მიდის, გზების, ხიდების, სასტუმროების განვითარებაზე. სოჭში ეს ყველაფერი საკმარისადაა, თუმცა საკურორტო ცენტრად ქალაქის შემდგომ გადაქცევაზე უარი არ უნდა ვთქვათ, იმედია ზამთარშიც და ზაფხულშიც ქალაქს გაცილებით მეტი დამსვენებელი ეყოლება. Будут убыточные, то может быть ობიექტების ნაწილი ალბათ წამგებიანი იქნება. შეიძლება მათი გამოყენება საგამოფენო სავაჭრო კომპლექსებისთვის. მაგალითად, ეკონომიკური ფორუმები ყოველ წელს ტარდება ქალაქში და მცხოვრებლებს პრობლემებს უქმნის. დიდი რვიანი შეხვედრა იგეგმება. თუ ოლიმპიურ ობიექტებზე ჩატარდება, სოჭელები დისკომფორტს ვერ იგრძნობენ. Так говорят, что будут эти все дома продавать. ამბობენ, ბინები გაიყიდება და მოსახლეობას ყიდვა შეეძლება. ისიც გავიგენ ნაწილი მეწყერ საშიშ ზონაში აშენდა და ოლიმპიადის შემდეგ დაანგრევენ. Оползни, те вроде будут сноситься дома, это они только на Олимпиаду были построены. ხარისხთან შეუსაბამო მაღალი ფასების გამო ზაფხულში შავი ზღვის სანაპიროზე დასვენებისგან ტურისტების ნაწილი თავს იკავებს. სტატისტიკის მიხედვით თურქეთში, ბულგარეთსა და ეგვიპტეში რუსეთიდან ყოველ წელს იმაზე მეტი ტურისტი ჩადის, ვიდრე სოჭის სანაპიროზე. სკეპტიკურად აფასებენ ექსპერტები სოჭის სასრიალო ტრასების პოტენციალსაც.